ესე იგი ის უთო გამორთე ეს ჩავიდე. რა გონი მე მზად ვარ შეიძლება. ხო რავი პრინციპში მზად ვარ მე ეს რა. ხო ზედაც მე არ მოგაქვს. რა თქმა უნდა იქ 3 დღით მივდივარ და ამაიკი წამოვალ რავი რა უნდა მოხდეს ამ 3 დღეში რო. არა მე ორი მაიკა ჩავიდე მაინც ყოველ შემთხვევაში რომ გამიჭუჭყიან ეს მექნება რა ზედ მეტი მაიკა. გადა გადაწერინე. ვარგესულა პასტა და გადა გადაწერინე. დი რა უცბად გადავიწერე. აუ. აუ, ამალები თავი რა. უი, გუშინ თამაში როგონდა რა ქენი წააგე? არა, შენი საქმე არ წამიღია. დარწმუნებული ხარ. რა თქმა უნდა, ეხა უდესმე რამეს იგი ფშენ. თამაში როალიც მაგის ბრალი იმენა. პასიფს ვაფშე არ აკეთებ. ერა შენ არ იცი თამაში, პასიფს კიდე იმიტომ არ გიკეთებ, რომ რო გიკეთებ, ეგრე გართმევენ ბურთს. ადამიანო შაშანჭი. ხედავ და გავხედა ქალი რომ შემოვიდა ზივარ. ის რავსი უძრველია ვერ გავიგე. აუ, ისე შეა ტელეფონი გაქვს. აგიცა ვერ გავიგე. აა, მე რა ტელეფონი მაქვს? მე რა კითხო რა ტელეფონი რა მქონდეს? iPhone, obviously, like. აა, iPhone-ი მაგარია. აუ, ესე შეა ტელეფონი გააქვს? Samsung-ი. ხო, რა Samsung-ი მაქვს არ გჯერ რა? აჰა, მოდი გამომართვი. რა გააკეთე? სათარი. რა იგი ხარ, ალერგია მაქვს Samsung-ზე. მე რა გჯერს, ხო კარგად ხარ? მომეთ. საერთოდ ეს აუ ისაშვილო, მისასხურებელი მომიტანე რა დროზე. აა, ამას ხო არ ერთ შემთხვევით, ხო ჩემი ლოგი ისა. კი, მაღაზი გეუბნები, ხა ჩაეთხრევი დაბლა და ამობი. მიდი ერთი ლუკა უცბა ტელეფონი მომაწოდე რა, ძაან თხო. მე ხო, კაი აჰა. ფაიმე დავიტან, ჯავბიდი ლუკა უცბა ყავა დავიდგი რა. კაი ხო. ვაიმე, რა საკეთებს შვილო? რა საკეთებს? აუ გაფუჭდა ეს ფენიც რა. ა, იდეა მაქვს, მოიცა. რა გააკეთე შვილო, ჭიქარდო გატეხე, ხა? რა გააკეთე? ე, ჭიქარდო გატეხე ძა. ცოტა კიდე დაიყვირე. ანუ პრინციპში გამიშრაკოთ, მე აღარ მინდასო. მიშველეთ. რა ხდება? დაჭრილი ხარ? არა, მაიკა დამესვარა. ბეშკაში კიდე 99-ად რა. 18 კავი ახლოს არის სპერი. უცხო, ეს ახმა. ფუტკარი, ვაიმე. დედა, აუ ჩემ მეგობრები მიდიან ომში და მეც გამიშვი, გთხოვ რა. აუ გეხოცები რა უნდა მომივიდეს, ან ნიკაც იქნება. აუ ძმა, ხა ცივიყავა თუ არ დავლე მოუკვდები, ისე უკან რუსები შემხვდნენ და მაგათ როეთ ხო არ იქნება ცივიყავისა თქვები? რუსები? ხოლა რაღაც სოფლებს დავენახებს წავდი. აუ ინსტაგრამზე რამდენი ხანია ფოტო არ გადამიღია რა. ეხა 6-ისკენ აზერბაიჯანელებმა და თურქებმა უნდა ჩამოიარონ რომ ტანკებით, ხო და ტანკების ფონზე მინდა რომ გადამიიღო, ხდები? მალე იარაღები აიგეთ. აუ ხო არ გადავ, რაღაც ძაა ფორტნაიტის ვაიბები მოდის, ხო? არ დაიშვიოთ მეგობრებო გულები, სულ რაღაც 20000 გულიც და პუტის ვაკენსელებთ. რა საკეთებ? ისე ცოტა წყალია დარჩენია, ჩვენ დავიტოვე. დღეში 3 ლიტრი თქვა დავლე, მე მუზიკები მაყრის ხომ მე სახე. მასწავლებლები ამერიკაში. კარგი, აბა ჯეიმს, მიდი წამიკითხე რა მოიძიე. კარგით, მისტერ კლარკ. ნუ სატოშლი. რულში მიწერია. რულში გიწერია? კი, მაგრამ შვილო, სკოლან მისვის დაგირიგა კომპიუტერები და პლანშეტები. რო ჩაიწეროთ, ხო? არა, საერთოდ 21 საუკუნეა, ვიღაცეს რულში. კი, მაგრამ რულში მაგდენი წერას არ გირჩევნიათ, რომ პირდაპირ ტელეფონში დააკოპირებ და ჩასვავ რა, აი გარეს 2 წუთი საქმეა. ნუ კაი, ეხა მიდი წაიკითხე, მაგრამ შემდეგში იცოდე. და მასწავლებლები საქართველოს. შემდეგ გაკვეთილზე რო ინ მოხსა ტელეფონის ხაზი ის უფლება
საერთოდ რატო გეჭია ხელში ტელეფონი? ას დროს ნახულობდი უბრალო. ვანე რაში მაინტერესებს საერთოდ მაგას რომ მეუბნები, ვინ იკითხა? მას თქვენ არ იკითხეთ წერა რატო გეჭირ ტელეფონიო. ხო! ხო, არა, არა, ეხა სახლში არ ვარ, გამოსული ვარ. აუ, უგად. რა? ხმადაბლა, რა წესია რა? ხო, გოგარი, თუ და აი ტიპა ეგრევე უარი მიახალა. წყალი ლუკა წყალი შენ დააქციე? მე მეუბნები, არა, რა წყალი დავაქციე და ხო გარდაც რა ექი როდესაც ედა შენსაც თემად მოდის, მაგრამ შენ უკვე დამუღამებული გაქვს მისი სტრატეგია. აუ გეხუთები, შეგიძლია ნახო დღეს რამდენი გრადუსია გამოცხადებული? დღეს, ესე იგი, დღეს არის 80, ხო, 80. 80 რა, 80 კი, მაგრამ რაღაცა გაქვს შეშლილი მაგ ტელეფონში. ეს ხო, რა გინდა, დღეს არის 80 დეგრის ფარენჰაით. მე 26 გრადუსი. აჰა, რა 80 დეგრის ფარენჰაით. ხო, შეგიძლია ნორმალურად მითხრა. აუ ისე შენ მაგერ დაიკელი, ხო? რამდენი კილო ხარ? აი ხავა ზუსტად 120 ფაუნდი. 120? ვაფშე არ გეტყობა, ერთი 50 კილოს მაინც გავხარ. რა 50 50 რო იყო, მაშინ ჩორჩხი ვიქნებოდი. მოიცა? 53 კილო. ხო შეგიძლია თქვა 53 კილო, რა 120 ფაუნდი. აი და ესე სიმაღლეში რამდენი ხარ? აა სიმაღლეში, ესე იგი 1-2 კვირის წინ გავიზომე და ვიყავი 5.7 ნაბიჯი. ჩემი ერთი დღე სოფელში. ნუ დღეს გავიღვიძე ძალიან ადრე, დილის 6 საათზე, რადგანაც ძროხები მყავდა ბალახის საძოვრა წასაყვანი. ნუ დღეს ძალიან აჩუნდრუკებულები იყვნენ ძროხები, არ შემიჩნიო. სახში როგორც კი მოვედი, ძალიან მომშივდა და ვინაიდან და რადგანაც სოფელში საჭმელი არსად არის შოვება, ჩვენ ჭამთ ძროხის გადამწვარ ნაკელს და დასალევად ვიყენებთ კანალიზაციის წყალს. შემდეგ როგორც კი გავაანალიზე რომ ძროხის უნდა თყარდი, მაშინვე შევარდი სააბაზანოში. ძალიან ვარ გაბრაზებული შენზე. თვალებში მიყურე რომ გელაპარაკები. ნახე როგორ მიყურებს ეს საზიზღარი ბავშვი ეს. არა, რო გელაპარაკები, პასუხს რატო არცებ? ხმას რატო არის? რატო ხარჩუბად? არა, ვიცოდი რომ რაღაცას მიმალავდი, ვიცოდი. აუ დედა, ბოდიში მართლა. არა, ნახე კიდე რომ მიპასუხება. არა, ვინ მოგცა უფლება ენას რომ მიბრუნებ? აუ რა გავაკეთო? ვეღარ გავიგე. აუ! ეთ მეგობრებო, ეხლა მოვეგდები სადღაც ჯურღმოში ვაფშე არაფერი არ ჩანს. ანუ ღამის 11 საათი და სადღაცა ჯურღმოში მოვეგდები მარტო ჩემი ტელეფონისგან. შენი ანანო შეხარ. დეპილი ხარ. რეკი მეგონე გეფიცები გული გამისდა. ვაიმე. და სულ შავარ ჩანდი. ვაიმე გული გამისდა გეფიცები. გაი, მოიცა, მოიცა. ვაიმე. მე ვიღაც ხალი იდგა ხალხო. კაბა უფიალებ ფიბნელეში გიფცები. ცხოვრებაში აღარ წამოა მეორედ რა იყო კი, მაგრამ აუ ჩემი კაი რა. ხო გეუნები რომ არ გაგმეთქე სკიბიდი ტოილეტრიზი რა. შენ რა განსხვავებით ფანამ ტაქს უიზლერი მაინც ავარ და მარტინ ეჯინგს გირჩევი და წახვიდე და მიუენგი დაიწყო. მე უყურე რამდენს ლაპარაკობს ეს ბეტა ბავშვია. შენ რიზი ისწავლე და მერე მელაპარაკე რა. ბეტა ბიჭო, სიგმა მეილ ვარ მეთქი გეუნები ამდენი ხანი. არ დამარიზინო ეხა თავი. აი გეხოტები შენ ვიუნა დარიზო, მიუენგი ვერ გისწავლე ელემენტარულ. აა ბავშვი უცადა საჭმო. დაფიქსირდა ხველება, დაფიქსირდა ხველება, დაფიქსირდა ხველება. ძალიან ხო თქვენივე უსაფრთხოებისთვის შეინარჩუნოთ სიმშვიდე. სპეციალისტები გამოგზავნილები არიან და რამდენიმე წუთში უკვე მანდ იქნებიან. თქვენ ავტომატურად გადაგზავნილი იქნებით 5 წლიან каранტინში, ასე რომ ძალიან გთხოვთ შეაგროვოთ თქვენი ნივთები, რომლებიც ამ 5 წლის განმავლობაში გამოგადგებათ.
კარანტინში თქვენზე ჩაატარებენ ექსპერიმენტებს და ჩაგიტარებენ ათასობით ტესტებს სხვადასხვა დაავადებებზე, როგორიცაა ვარდისფერი ძროხა, ღორის ფილტვი, აქლემის ჩლიქი, სპილოს ყანყრატო, იასამნისფერი შროშანი და სხვა ათასობით დაავადებები. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ გადაეგზავნებით ჩავი დელფინის ციხეში. დიო. ვერი პოვე. ვერა, გაუშვი ხელ ახლა ზარი. აუ, ჩემი რა. ვა, რა შევიშრო, მეცადინეო? ბაბა, რას მეცადინეო, მაჩვენე? რას მეცადინეო და ფიზიკას? აუ, როგორ მიყვარს ფიზიკა პროსტა? აი, ჩემი საყვარელი საგანია პროსტა. თელ სოფლიოში ფიზიკაზე უკეთესი საგანი თუ არსებობდეს რა. ვაი, მე ჩემი ჭკვიანი, ჩემი. ეხა ესე კარგად რო იქცევი და ფიზიკას რო მეცადინეო, წამო, წავიდე და ნაყინები ვჭამოთ. ხო, მოდი, წამო და ნაყინებს გიყი. მართლა? ეს, მოდი ვა. აჰა, სო მოვედი. აბა შემოდი და მითხარი როგორი ნაკინი გინდა, ხო, მოდი. მოდი ვარ. ესე იგი მე მიდე სენდვიჩის ნაკი. მე ბავშვთა სახლში რატო ვარ? ანუ ტიპი სერიოზულად უკვე ნერვებს მაწყვდავს, ანუ ხო, ხო, ხო. აღარ შემიძლია ადამიანი არის ძრო. თან მოდის, მოდის, მოდის. არ მეაქცი ყურადღება ჩიბოთ. აა, აი არ მეაქცი ყურადღებას კაცო. ბებო, მოდი ორ წამს აქ. იცი რა მაინტერესებს, შენ ხო ნოვატორში სწავლობ პროგრამირებას? კი კაცო, ნოვატორში პროგრამირებასაც ასწავლიან, დიზაინსაც, რავი, ძალიან ბევრ ციფრულ პროფესიებს. წითელი დღეა ტელევიზორი ვერ ჩავთვლი. ვაწვევი ამ წითელი ღილაკს და ხო ხალი თავით აირთვება და იქნება რამენად გაასწორო.